მოგესალმებით, ძვირფასო რადიომსმენელებო და ტელემაყურებლებო, მე ვაჟა უთარაშვილი გახლავართ მედიაკავშირ ობიექტივის სტუდიიდან. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს „ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება“. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი უცვლელია, შეგახსენებთ 2388-205, შეგძლიათ ამ ტელეფონზე დაგვირეკოთ, დაგვისვათ შეკითხვა, გამოხატოთ თქვენი მოსაზრება და გაგვიზიაროთ თქვენი შტაბეჭდილება. ჩვენს გადაცემას უყურებთ როგორც ტელევიზიით, ასევე ინტერნეტ ტელევიზიით და ისმენთ რადიო სიხშირეზე FM 105.1-ზე. ანუ ჩვენ სამი საინფორმაციო საშუალებით გავდივართ ეთერში ჩვენი მაყურებლებისათვის, ჩვენი მსმენელებისათვის, ჩვენი ინტერნეტ მაყურებლებისათვის. ეს განსაკუთრებით უცხოეთში ბედისა გამოისობის გამო ცხოვრებით ჩვენი თანამემამულების საყურადღებოდ. მე მინდა ეხლა სიტყვის არავეც გადავიდე ქალბატონ ლეილა სიჭინავასთან. ლეილა სიჭინავა მესტიაშია დაბადებული, შემდეგ დაამთავრა წალენჯიხის პირველი საშუალო სკოლა მედალზე და იქვე მოღვაწეობდა კარგახანს. ეხლაც იქ მოღვაწეობს კულტურის განყოფილებაში. მისი ნაწარმოებები, მისი ლექსები ლიტერატურულ პერიოდიკაში იბეჭდებოდა პერიოდულად და როგორც სტუმარი ჟურნალ „ხორნაბუჭი“ მე კიდევ ერთხელ აღნიშნავს სიამოვნებით, რომ ფაქტიურად მთელ საქართველოს აერთიანებს ეს ჟურნალი თავისი ავტორების გეოგრაფიული არეალი და აი ამის მაგალითია ქალბატონი ლეილა სიჭინავა. გთხოვთ ქალბატონო ლეილა. მოგესალმებით უბრალოდ ყოველისა. მე მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი, მოგილოცოთ ყველას, განმარტოთ თქვენ მთელ საქართველოს, მიულოცოთ უსურვო წინსვლა, წარმატებები და ტელევიზიას მინდა უსურვო შემოქმედებითი წინსვლა და წარმატებები. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გიორგის, რომელმაც ესეთი სიურპრიზი გამიკეთა და ჩემი რამოდენიმე ლექსი, მე მგონი 10 ლექსი მაინც არ დაგეშტილი ამ ჟურნალში. დიდი მადლობა მას ამისათვის. ახლა მინდა წაგეკითხოთ რამოდენიმე ლექსი. თუმც ქართანომი არა ქონიათ, დაგლეჯილი აქვთ ხეებს მყესები, მეც ცივი ყოფის მელანქოლიას სიმებ დაწყვეტილ ლექსად ვევსები, ჟამის ღრუბლისგან მზის თვალი მიცავს, თუმცა ზამთრისგან მაინც ავრჩები და თოვლის საბანაკეცილ მიწას ნაოჭებ დაყრილ ფოთლად ვაჩნდები, მიქრის საწუთრო და სულის მაქმანს მიკაწრავს ეკლით სურვილს იოკებს, ფიქრი დავხვარე, გული კი აქ მაქ, თუმცა ქარებმა მიწიოკეს, თუმცა მაგემეს წლებმა ტკივილი, მე მაინც სულში მზის კვირტი მენთო და სას ჩამომწყდარ ხომლის კივილით, მეც მიწვიმია ხომიცი ღმერთო, მზემ გადისახა პირჯვარი სამგზის და კანზე მაკრავს განცდა სამფენად, ცერზე დროჟამის მიმინო მაზის და მოისურვებს ალბათ აფრენას, დრო არის მრუდი ზოგან წყვეტილი, სუ ყველა უფრთხის ჯამის განაჩენს გზას დაესმება ბოლოს წერტილი და ის წერტილი იტყვის დანარჩენს. შემოვეხეტე სტრიქონში ლექსის. ვინდმუთში შედის ქუჩა უმგზავრო, ხამემ ჩაიცვა თალხი ბალ ხალათი, ო ეს ბარათი ვის გაუგზავნო და უწერელი სევდის ბარათი, სძინავთ ბაღებს და სიჩუმე მესმის, ღამე ფარდებათ კიდია მინებს. შემოვეხეტე სტრიქონში ლექსის, ამ სტრიქონებში თუ დავიძინებ, ვით არც მინდორში ციცი ნათელას აღარ მინთია წამწამზე რული, ასე ულმობლად ჟამის სათელად ყუნწზე კიდია ფოთოლი გული, და მაგ სხეულის ტვირთი ლოდივით სულს რომ გაშორდა ვემგვანი იმ ჩონჩხს ტირის ხეებზე კვირტის ლოდინიც და ქარის თმებზე თავს ჩამოიხჩობს, ბინდის ხეივნებს არ უჩანთ ბოლო, რიბირაბოსკენ კიბეებს ვაგებ, მაგრამ ჩრდილები მოწვეთავს მხოლოდ, თითქოს ცა განცდებს მიმძაფრებს განგებ, გამცრიცა ასე უმზეოდ ყოფნამ, თვალს ლაჟვარდების გუმბათებს ვაჩვევ, თუმცა ნუგეშადისიც მეყოფა ლექსა თუ შევრჩი სიცოცხლის არჩევს. ძალიან სავსე ხაცსახეებით და მეტაფორული ლექსები. ადამიანი მითხარი თორემ, არ მომიცვლია გულიდან ფეხი, თუმცა დათმენაც ვეღარ მიშველის, მოწმენდილ ცაზე გავარდა მეხი და გარბის ციდან მზე ფეხში შველი,
ხორბლების თოგზე წვიმა ჰკიდია და დარდი თვალთა ჯებირებს უტევს, ვინც თავს იმდაბლებს უფრო დიდია, რადგან თავთავი არა აქვს შუტე. იმედი თავის აპრიორს მიხსნის და სინანული ძაბს ცამდე აბამს, წამწამებიდან ცრემს ისე ვიხსნი, როგორც საკეთზე დაკიდულ კაბას. აღარ შეახმა ფესვი ნარეკალს, ვინც გაეკარა ტკივილს ახევდა, სარკემ რომ შეძლო სულის არეკლა, ვერ გავედავდა ბევრი ჩახედვას. ქარი და ფარდა ტანგოს ცეკვავენ და იფურცლება მინდვრის რვეული თითქოს და ზეცას ხელში ვეკავე, რომ არ დამღუროდა გზაში სხეული. მზე კვლავ მისწორებს ცხელ შუბზე ფიქრებს, სულის კედელზეც დამკიდა ზარი და მერე მთიდან ხელს ისე მიქნევს, ვით უკანასკნელ ვაგონის მგზავრი. მიაქვს ქვეყანა სიბნელის მორევს, თვისმა ეკლებმა ჯვარს აცვეს ვარდი. ადამიანი მითხარი, თორე მკაცი მიწაზე ათასი დადის. ერთიც თუ შეიძლება და დავამთავრებ. ახლა ძილს ლოგინს უშლი თვალებში და წამწამების თბილ პლეც ვახურავ. თმა გაწეწილი ღამე ქარებში წვიმის წვეთივი დასდის სახურავს. და მე მივდივარ ჩემში, ჩემ შიგნით და ჩემ ბავშვობის მზეს ახს ვაკითხავ, როგორც გადაშლილ ზღაპრების წიგნის ნეტავ შეგეძლოს ჩემი წაკითხვა. რომ მე ვხარობდი სათუთია და მხოლოდ მზით და ცისნამით მზდიდნენ, რომ რაც იქ დამჩა სამოთხე ქვია და მერე ცრემლის ლოდები ვზიდე, რომ თვალ სიზმრიდან მზითაც ვერ ვახელ, ჟამიც გულიდან სველ ფურცლებს მახევს და რომ თვალ სიზმრიდან მზითაც ვერ ვახელ, შენ სიტყვის ტყვიებს გულგრილად მახლი, ჟამიც გულიდან სველ ფურცლებს მახევს და ცრემში მიწევს ბავშვობის სახლი. ხსოვნის კვირტები ჩდება დარდებად და თვალში უყრი მზერას უკუნეც, აბა აქ მითხარ რამე ვარდება, როცა იქ ჩემში იას ლუკუნებს. ფინდებს შემორჩი ხმელი ფოთოლი, გარეთ კი ჟამის ქარები ქრიან, დამლურჩსევდა სულში მოთოვილს მისამართო ბარათი ჰქვია. ფიქრებიც თვალს ვერ ახელენ ბინჩი, არადა მზესაც კოცონს პარავდნენ, ჩემი ბავშვობის დაკეცილ წიგში ზღაპრის გმირები გაჭაღარავდნენ. ხო, მე ვსტუმრობდი ოცნების ფერთან და წყალს უსხამდი ლექსის საკურებს. სხვა არაფერი, მოვედი თქვენთან და ჩემი სულის ცა მოგავკურეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ქალბატონო ლეილა. და ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე მადლობა მინდა უთხრა ჩემს ძვირფასტუმრებს, ჟურნალ ხორნაბუჯის მთავარ რედაქტორს გიორგი ნატროშვილს და შესანიშნავ პოეტებს, ქალბატონ ლეილა სიჭინავას, თამარ ნასრაშვილს და მთარგმნელს ბატონ ალექსანდრე ელერდაშვილს. კარგად ზანდებოდეთ ჩემო ქართველებო, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.